გამარჯობა, მე ვარ ხატია თორდუა, სამეცნიერო და ტექნოლოგიური გამოცემა NextOnG-ის მთავარი რედაქტორი. ავიცერი 31 ივლისს Pfizer-ის ვაქცინით. დეტალურად ვიცოდი ვაქცინაციის მომენტისთვის, თუ როგორ მოქმედებდა ვაქცინა, რა მოხდებოდა ჩემს ორგანიზმში მას შემდეგ, რაც ვაქცინა შემიყვანდნენ და 100%-ით ვიყავი და ვარ ახლაც დარწმუნებული იმაში, რომ ეს იყო სასიკეთო გადაწყვეტილება ჩემი ჯანმრთელობისთვის და ჩემი გარშემომყოფების ჯანმრთელობისა და სიცოცხლისთვის. სიმართლე რომ ითქვას, უფრო ადრე მინდოდა დაავიწყდილიყავი, ვიდრე 31 ივლისია, თუმცა ჩვენი ქვეყნის პროტოკოლიდან გამომდინარე 120 დღე მიწევდა დალოდება, რადგან აპრილში გადავიტანე კორონავირუსი. ახლანდელი პროტოკოლის მიხედვით უკვე კორონავირუსის გადატანიდან 30 დღეში შეგიძლიათ აიცრათ. Tan ეს შეგიძლიათ გააკეთოთ ნებისმიერი ანალიზის გარეშე. პირადად მე ანტისხეულების ანალიზი არ გამიკეთებია, მიუხედავად იმისა, რომ 10-მდე სამი თვით ადრე მქონდა კორონავირუსი გადატანილი. საინტერესოა ასევე იმისთვის თვალის მიდევნება, თუ როგორ იცვლებოდა ანტივაქსერული ნარატივი, შეთქმულების თეორიების მხარდამჭერი ადამიანების წარმოდგენები ვირუსის შესახებ ამ დროის განმავლობაში. თავიდან ისინი ამბობდნენ, რომ ვირუსი საერთოდ არ არსებობს, შემდეგ ამბობდნენ, რომ გრიპის ვირუსის მსგავსი მსუბუქი მიმდინარეობა აქვს, დაგვატყუებენ, შემდეგ ამბობდნენ, რომ ვაქცინით ჩვენი დაჩიპვე უნდათ და ასე შემდეგ. ჩვენ ვხედავთ რეალური სამყაროს მონაცემები, რას ამბობს ვაქცინაციის ეფექტიანობის შესახებ და იმის შესახებ, თუ როგორ შეუძლია ვაქცინას ჩვენი სიცოცხლე გადაარჩინოს. მაგალითად, უახლესი ინფორმაციის თანახმად, დეკემბრიდან მოყოლებული ბრიტანეთში 100,000-მდე ადამიანი გადაარჩინა 19 სიკვდილს, კორონავირუსისგან სიკვდილს, რა თქმა უნდა. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი ქალაქი დაბომბეს, ხელისუფლებამ კი დაბომბვიდან 1 საათში მოგიწოდათ თავშესაფარში ჩასულიყავით. დღეს კორონავირუსთან ომში არაერთ ადამიანს ვკარგავთ. მხოლოდ პირველიდან 23 აგვისტომდე 1000-ზე მეტი ადამიანი მოგვიკვდა კორონავირუსის მიზეზით, თუმცა ჯერ კიდევ ვერ მოუწოდეთ ადამიანებს ჯეროვნად იმისათვის, რომ აიცრან და გადაარჩინონ როგორც საკუთარი, ასევე გარშემომყოფების სიცოცხლე. მე ავიცერი ზუგდიდში, რუხის ჰოსპიტალში და რამდენიმე ჩემი თანასოფლელიც დავარეგისტრირა აცრაზე, თუმცა მუნიციპალური ტრანსპორტის გაჩერების პირობებში მათ შეექმნათ ვაქცინაციის პუნქტამდე მისვლის პრობლემა, რაც მგონია, რომ ერთ-ერთი გამოწვევა ასევე და შემაფერხებელი ფაქტორი არის სოფლის მოსახლეობისთვის იმისათვის, რომ მიიღონ აცრა. ბევრი ადამიანი ამბობს, რომ არ აიცრება, გამომდინარე იქიდან, რომ აცრა არ აცრა მისი პიროვნული გადაწყვეტილებაა და თავისუფალი ნებაა. თუმცა ვერ იქნება ეს თავისუფალი ნება, გამომდინარე იქიდან, რომ აუცრელობით შეგვიძლია ზიანი მივაყენოთ როგორც საკუთარ თავს, ასევე გარშემომყოფებს. ეს იგივეა, რომ ნასვა მდგომარეობაში ვმართოთ ავტომობილი და გარშემომყოფებს, რა თქმა უნდა, ამით შევქმნათ საფრთხე. აუცრელობა ვერ იქნება მხოლოდ იმ ჯგუფის პრობლემა, რომელიც არ აიცრა, გამომდინარე იქიდან, რომ ეს იწვევს ეპიდვითარების გაუარესებას, ეს იწვევს ახალი შტამების ფორმირებას, ეს იწვევს ჯანდაცვის სისტემის გადატვირთვას, რომლის პირობებშიც სასწრაფო დახმარებას ვერ მიიღებს ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც შეიძლება ეს სასიცოცხლოც სჭირდებოდეს. ვაქცინაციის პროცესი უკვე 9 თვე ამიმდინარეობს ზოგ ქვეყანაში და რეალური სამყაროს მონაცემებზე დაყრდნობით, იმ ქვეყნების მონაცემებზე დაყრდნობით, რომლებმაც მოსახლეობის დიდი ნაწილი უკვე აცრეს, ჩვენ უკვე დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვაქცინა ნამდვილად მუშაობს, ახალი შტამების პირობებშიც კი ის ახერხებს, რომ დაგვიცვას სიკვდილისგან. ამ ქვეყნებში შემთხვევათა ზრდის მიუხედავად სიკვდილიანობის მაჩვენებელი არ იზრდება და ეს გვაძლევს კიდევ ერთ ძალიან მკაფიო მინიშნებას იმაზე, რომ უნდა ავიცრათ და გადავარჩინოთ როგორც საკუთარი, ასევე გარშემომყოფების სიცოცხლე.